საუბარი სკოლებში კულტურის მინისტრი შეხვედრებს აგრძელებს. საუბარი ამჯერად ხონის საუბარი სკოლაში შედგა. გაეცნენ სკოლის საქმიანობასა და საჭიროებებს. შეხვედრის ფარგლებში აღნიშნა, რომ კულტურის სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება სწორედ ქართული, ფოლკლორის, მხარდაჭერა და ამ დარგის განვითარებაა. ჩვენ ვაგრძელებთ საქართველოს რეგიონებში ჩვენი სამინისტროს მართველობის სფეროში მოქმედი სალოტბარო სკოლების შემოვლას და ვიზიტებს თითოეულ მათგანში. სულ 30 სკოლა, რომელთა სათავეშიც სულისჩამდგმელად და დამფუძნებლად იდგა დიდი აზორ ერქომაიშვილი. მიზანი რამდენიმეა. პირველი ის, რომ საჭიროებებს გავეცნოთ ადგილზე და მომავალ საბიუჯეტო წელს ამ საჭიროებებს უკეთესად ვუპასუხოთ. ეს არის ის პროექტი, რომელიც ნამდვილად ღირსია კულტურის სამინისტროს ყურადღებისა და რასაც აკეთებს კიდევაც კულტურის სამინისტრო და დარწმუნებული ვარ, აი ამ პროექტის კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერით ძალიან კარგ შედეგს მივიღეთ ჩვენს ახალგაზრდებში და ძალიან ბევრი წარმატებული ახალგაზრდა გვეყოლება სალოტბარო სკოლის დამთავრებულია. მე ამ სალოტბარო სკოლაში გავატარე 3 წელი, მივიღე უდიდესი გამოცდილება, ვისწავლე როგორც გალობა, ასევე ხალხური სიმღერები. ჩემი კულტურული განვითარებისთვის ეს არის უდიდესი ნაბიჯი. ვისწავლე ძალიან ბევრი რამ, მივიღე უდიდესი გამოცდილება.